საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ გუგული ტოგონიძის მოთხრობაზე სათაურად ჭიანჭველა და ფუტკარი. სანამ უშუალოდ მოთხრობაზე გადავიდოდეთ, გთხოვთ შევხედოთ ილუსტრაციას. თუ კარგად დავაკვირდებით, ფუტკარი ზის ყვავილზე და რაღაცას ეჩურჩულება თითქოს ჭიანჭველას. ჭიანჭველას ერთი ისეთი თვისება აქვს, მას შეუძლია 4 ჯერ თავისზე მეტი ტვირთის აღება. ის საკმაოდ ძლიერია ამ მხრივ. ადამიანებს ჯერჯერ უსურვებენ ხოლმე დაკვეს ძალა ჭიანჭველის. ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ ჭიანჭველა პაწაწინა მწერია, ის საკმაოდ ძლიერია თურმე. ჭიანჭველას და ფუტკარიც ორივენი წერები არიან. ნახოთ, რა მოხდება ამ მოთხრობაში. ნეტავ რას ეუნება ფუტკარი ყვავილებზე მოფუსფუსე ფუტკარი ჩვენს მშრომელ ჭიანჭველას. ოღონდ სანამ მოთხრობაზე გადავიდოდეთ, გავიხსენოთ ჭიანჭველას და ფუტკარს რა საერთო და განსხვავება აქვთ. საერთო, ჭიანჭველას და ფუტკარიც ორივენი წერი, სასარგებლო და მშრომელი. ხოლო თუ მათ განსხვავებებზე ვისაუბრებთ, ჭიანჭველა დადის, მიწას აფხვიერებს, ყვავილების თესლს ამრავლებს, როგორც უკვე გითხარით, 4 ჯერ მეტ ტვირთს წევს. ადამიანისთვის სარგებელი მოაქვს ფუტკარს. აბა გავიხსენოთ, რა სარგებლობა მოაქვს ფუტკარს ადამიანისთვის. ფუტკარი ამზადებს თავს, რომელიც სავსეა ვიტამინებით. ეს პროდუქტი ადამიანისთვის ყველაზე გემრიელი და სასარგებლო საკვებია. ასევე ფუტკრის შხამისგან ამზადებენ წამალს. და თუ არ დაგვავიწყდება, ფუტკრის თაფლისგან ამზადებენ სანთელს, რომელიც ტაძრებს ამშვენებს ხოლმე. ეხლა გთხოვთ წავიკითხოთ მოთხრობა და ვნახოთ ჩვენი მოთხრობის მიხედვით, როგორები არიან ჭიანჭველა და ფუტკარი. წავიკითხოთ მოთხრობა. ის ფურცლებზე ერთმანეთ შეხვდნენ ქებით გაამაყებული ფუტკარი და ჭიანჭველა. შევჩერდეთ სიტყვა ქებით გაამაყებული. რითი იყო? ანუ რამ გაამაყა ფუტკარი? სწორედ იმ ქებით, რომელიც ადამიანებისგან იმსახურებს ხოლმე ჩვენი ფუტკარი. სწორედ იმის გამო, რა სარგებელიც მოაქვს მას ადამიანებისთვის. და სად შეხვდნენ ისინი ერთმანეთს? ეს იყო ის ფურცლებზე. სწორედ ეს გააღიზიანა ჩვენს ფუტკარს თურმეები. ნახოთ, რა კითხა მან ჭიანჭველას. ძირჩემოდი, რა შენი საქმეა ყვავილებზე ფუსფუსი? დაიბზოილა ფუტკარმა. ანუ ფუტკარი ყვავილებისგან იღებს წვენს და შემდეგ იმისგან ამზადებს თავს. და როდესაც მან ჭიანჭველა ყვავილებზე მოფუსფუსე დაინახა, პირდაპირ მიმართა: ძირჩემოდი, ეს ჩემი საქმეა, რა შენი საქმეა ყვავილებზე ფუსფუსიო? ჭიანჭველა ყურიც არათხოვა. ყურიც არათხოვა ნიშნავს არ მოუსმინა. და ის თესლი დაითრია. დაითრია, ანუ აიღო. არისთვის ჭირდებოდა ჭიანჭველას ის თესლი. მოდი გავიხსენოთ ჩემი ნათქვამი, როდესაც გეუბნებოდით, რომ ჭიანჭველა ხელს უწყობს ყვავილების გავრცელებას. ის გადაადგილების დროს გადაანაცვლებს ყვავილების თესლს და ამით მრავლდებიან ყვავილები სხვადასხვა ადგილზე. განვაგრძოთ. ყვავილებთან ფუსფუსის უფლება მარტო მე მაქვს, გესმის? თუ არა, არ ცხრებოდა ფუტკარი, არ ცხრებოდა ნიშნავს არ ჩერდებოდა. რატომ მარტო შენ? იმიტომ, რომ სარგებლობა მომაქვს ადამიანებისთვის. შენ კი მხოლოდ შენს თავზე ზრუნავ. გავჩერდეთ კიდევ აქ და დავფიქრდეთ. ფუტკარს რა ეკონა ჭიანჭველაზე? ის ფიქრობდა, რომ ჭიანჭველა მხოლოდ საკუთარი თავისთვის შრომობდა, ხოლო ფუტკარი კი შრომობდა ადამიანებისთვისაც, ანუ სხვისთვისაც. ნახოთ, მართლა ასეა თუ არა. ყველას წვალება, რომ შენი შრომა სავით ჩანდეს, მაშინ შესამჩნევი აღარ იქნებოდი. მერე კიდევ რატომ გონი ვარ მთლად უსარგებლო? მე ხომ შენსავით ვშრომობ. ანუ დავუკვირდეთ ჭიანჭველას პასუხს. ჭიანჭველა პასუხობს, რომ მე შენსავით მშრომელი მწერი ვარ. თუმცა ფუტკარი ფიქრობს, რომ ჭიანჭველა შეიძლება შრომოს, მაგრამ არ მოაქვს არანაირი სარგებელი. ჩემთვის, გაიგვირა ფუტკარმა და გულიანად გადაიხარხარა. ფოთოლზე განაბულ ჭიამაიას ეწყინა ფუტკრის თავხედობა და ჭიანჭველას გამოეკომაგა. გამოეკომაგა ნიშნავს გამოესარჩლა. ანუ აქამდე ჩვენს მოთხრობაში მხოლოდ ორი პერსონაჟი იყო: ჭიანჭველა და ფუტკარი. და შემოდის მესამე, ჭიამაია, რომელიც ესარჩლება ჩვენს ჭიანჭველას.
გამოესარჩლა, ანუ გამოეკო მაგა. ნახეთ რა უთხრა. ფუტკარო, ძალიან გიყვარს ის ნექტარი, ნექტარი ყვავილების წვენი. ხო დაიცოდე, ამ ყვავილის თესლს ჭიანჭველა ავრცელებს. არც ისე დაივიწყო, რომ უამრავ ხოჭოს სპობს და შეუბრალებლად უსწორდება მუხის ფოთლებს მსხვრევიას. მუხის ახალგაზრდა ნერგების საშიშმავნებელს. ანუ აქამდე ჩვენ თუ მხოლოდ ის ვიცოდით, რომ ჭიანჭველა მშრომელია, აქვე დავამატეთ ტექსტიდან გამომდინარე, რომ ის თესლს ამრავლებს და ასევე უსწორდება თურმე იმ მავნე მწერს, რომელიც მუხას აზიანებს. არა მკითხე მოამბეო, სწორედ შენზეა ნათქვამი. იქნებ ისიც თქვა, რომ შენც სასარგებლო საქმეს აკეთებ. ვის ეკუთვნის ეს სიტყვები, როგორ გონიათ? რა თქმა უნდა, ფუტკარს. ფუტკარმა ეს სიტყვები ჭიამაიას მიუძღვნა. ეგრეც არის. ახლა ჭიანჭველამ სადა ჭიამაიას დაცვა. მანამდე ჭიამაიამ დაიცვა ჭიანჭველა. ახლა ჭიანჭველამ სადა ჭიამაიას დაცვა. როგორ გონიათ, რა სარგებლობა მოაქვს ჭიამაიას? აბა დავფიქრდეთ, ერთი პაწაწინა ლამაზი წითელი მწერი, რომელიც შავი კოპლებით არის დაჩითული, ნეტავ რა სარგებლობა მოაქვს მას? ნახოთ, რას გვეტყვის ჩვენი ჭიანჭველა მის შესახებ. ყველა იცის, რომ ჭიამაია ადამიანს მცენარეების მავნებლებთან ბრძოლაში ეხმარება. იცოდით, თორმე ჭიამაია მავნე მწერებისგან ასუფთავებს გარემოს. ის ხომ მავნე მწერებით, აბა რომელი არიან ეს მავნე წევრები? ჩამ ბუგრებით, ტკიპებით და ფარვანებით იკვებება. ესე იგი, მცენარეებსაც ასუფთავებს. გამოდის, რომ ჭიამაიასაც, გარდა იმისა, რომ ლამაზი, კოხტა და კოპწია, აქვს სარგებელი. მას შეუძლია სარგებლის მოტანა, თურმე ისიც ასევე მავნე მწერებისგან იცავს გარემოს. ფუტკარმა ისევ ჩაიქირქილა. ჩაიქირქილა ნიშნავს ჩაიცინა. ეგებ ნაკელში მოფუსფუსეს შავ ხოჭოსაც უპოვოთ რამე შესაქებარი. როგორ გონიათ, აქვთ რამე შესაქებარი შავ ხოჭოს, რომელიც ნაკელში ფუსფუსებს? ყველა წერს აქვს რაღაც დანიშნულება ცხოვრებაში. ვნახოთ, რა დანიშნულება ჰქონია შავ ხოჭოს. აქვე ჩანს ტექსტში. არც ეგ ქცოდნია, გაეცინა ჭიანჭველას. ისინი ნაკელს კოშტებად აქცევენ. ანუ კოშტი არის მიწის პატარა გუნდა. შემდეგ სოროებში ეზიდებიან და მიწაში ფლავენ. ამით კი მიწას ანოყიერებენ. ასე რომ გახსოვდეს, ძმობილო, ცოტად თუ ბევრად ჩვენც სასარგებლონი ვყოფილვართ. უმისნოთ არავინ გაჩენილა ქვეყანაზეო. გადავხედოთ ახლა ჩვენს მოთხრობას და გავიხსენოთ ყველა ის მწერი, რომელი მწერიც შეგხვდა მოთხრობის მიხედვით და შეიძლება მათი დაყოფა სასარგებლო და მავნე მწერებად. ჭიანჭველა, ფუტკარი, ჭიამაია, ესენი სასარგებლო მწერები ყოფილან. ასევე შემოვიდა ნაწარმოებში შავი ხოჭო, რომელიც ნაკელის ხოჭოთ არის ცნობილი და ისიც თავისი დანიშნულებით სასარგებლოა, რადგან ანოყიერებს თურმე მიწას. შეგხვდა ასევე მავნე მწერები. ესენი იყვნენ ბუგრები, ფარვანები და მუხის ის მავნე მწერები, რომელიცგანაც თურმე ჭიანჭველა ანთავისუფლებს. ასე რომ გახსოვდეთ, მწერებიც იყოფიან ორ დიდ ჯგუფად, სასარგებლო და მავნე მწერებად, მაგრამ მიუხედავად იმისა, ყველას აქვს თავისი დანიშნულება და უმიზნოდ არავინ გაჩენილა ქვეყანაზე. ამით გემშვიდობებით. კეთილი სურვილებით, მომავალ შეხვედრამდე.